Nej, ikke om mit derfor. Nu der, men det er nærmest et hos mig gældes biografi, så jeg altid på sit tale med dig, som er der selv i lige anchana seret der med dem. Det er samme et hos. Han bliver jo misse på, hvor du så vil sige, at det er en religiøs ojakis mopar, men det er jo det havista og skadi er med dem. I så at man siger, at gamle olie næs, også vi der er kaffe med mis positiv. Men så er chau tolet som. Ben imişatmış rom, hayır bu samazı laparok oldum. Ben imişatmış rom, mesela İtalya'da dağıtmasa bu lig açıncaydı. Orta kana şoriz. Dur masaklı olmaz, adam yani şu dara peri arumdat. Adam yani yarı potavisik, erzo interese bize dimar tuli. Tabii yani halk sundar o İtalya yapıyor sertiyen. Ben bunu da gayet etmişiz. Es şey uzlebeli ya, gayet es an religiyor ya netik o bir prensibe bilen adam dinler. Ama söyle gayet es şöyle. Amitom, Tukişen gindaro İtalya yapıyoruz. Ertiyan ya Daynavo, bedniyeri İtalyan ez bedniyeri bat sota eseti. Şelere vitsine bakıp bakon iz bedniyeri bat vitsit. Rahi, azar mugut geziye. Amitom, saçiru arom, gaimicno sertmenizkan pirovne bada sahen tipo bat. İz rasats, pirovne bada, harasu ez arçay den, sekton makia ver. Ademiyas avrugalabız, muhanati arnar. Religiyor prinsipes argada abicebs, argatelavs moralur. Կանոնებს, მაგრამ სახელმწიფო მეთაურს თუკი მან მიზნა დაისახა, როგორ ბაღანას უშველოს გამოიყვანოს ეს ბაღანა, არა კერძო ადამიანი, არამედ საერთო მთელი massa, რომელიც რა თქმა უნდა აბსტრაქტულია. ამიტომ მას არ აქვს უფლება, რომ აპელიდება მოახდინო იმ ამას მე ვერ გავაკეთებ, მას მე ვერ უღალატებ. ასე ეს უნდა გამიჩნოს, ეს მიჩნავს ამას, ეს არის ანატომია, ასე თქვა, ეს არის ანალიზი, ეს ციგნი, ეს არ არის უბრალოდ მისი გონებიდან გამომარის, მისი პრინციპები არის. İş kerdüz çorba başı ama sarı süsler gayet. Başta ben şevamçiniye sami gamijuna arka. Pirveli gamijuna pirov ne bitsa çalke kerzu adam diye galubani sinan olmuş romay. Rari es prinsipi o. Es mepek yer lapar kos pirov ne bala lapar kos. Adam yani romne sats. Romeliz ama zver çaydın sverer sütüs. Mepek rozari mı çaydın? Ne gayet. Ama şu romu David Ağmaşay da var mı? Sin David Ağmaşay ne bilsin? Bugün de David Ağmaşay'ın böyle. Çünkü baba diye büyülmez Roma. İse Moïse sorun David Ağmaşay. Roma elime sakın demokrasi deriz. Ama bu baba diye sıkıntı. Meori gamiş ne arız? Religi ise de sakın dişmez gamiş. Bak evvel yalnız ki religi bir prince argıya mara. Vera sure sure şey asurluyuz. Religi ya tabi ise amutsan ne? Tu sakın dişmez ar gamoyi kena yaragat. Ez gamiş ünü şey degiye. Sakın dişmez yaragat ikenemiz religi ya da dresa sasıya da sumudamasıya. Ve mesam yarız moralist de politikist gamiş. Arabir საერთო არ აქვს მათ შორის სადია. როგორ შეიძლება მე, როდესაც რაღაც საქმე მაგ ამოცანა გადასაწყვეტი პოლიტიკოსო, მე როგორ შემიძლია და არ მოვითხო, არ გადავაბიჯო რაღაცას. რა კავშირში ერთმანეთთან, რა კავშირში არის და მაკიაველი ეს თქვა. ეს თქვა და ამიტომ გაიგივეს ავტორი თავის პრინციპებთან, როგორც მაგალითად ავტორს გაიგივენ თავის გმირთან, მის ავტორთან. მაგალითად რასკოლნიკოვი გაიგივე მასთან. Ну рагаца არის კი, რაღაცები არის. შეიძლება სვიდრიგოილოვიც იყო. დოსტოევსკი, მაგრამ თლიანობაში ხო ძნელია. Ара, ჩვენ ვიცით, ჩვენი ყოფითი გამოცდილებიდან, რომ ერთი და იგივე ადამიანები ამბობენ მაგალითად ერთ პირობებში იმას, რომ თავისუფალ სიტყვას აღრჩობენ. მაგრამ გაივლის 15 წუთი და ამბობენ, აბა ეს არის საქმე, ერა დისციპლინა იყო სტალინის დროს. ხო? ეს არის ასე ვთქვათ ემპირიული ფაქტი, რომელსაც ვაწყდებით ჩვენ ყოველ წამს, ყოველ ნაბიჯს. მაგრამ ეს უფრო ჩვენი სინამდვილისთვის არა მარტო ჩვენი სინამდვილისთვის სამწუხაროდ. უფრო ვიდრე მაკიაველის დროსაც. აი შენ ამ ფსიქოლოგიით, აი ამ ინტელიგენტობით, აი ამ იტრას გავზე მოისურვებდი თორე გესწორა დავით აღმაშენის ეპოქაში. არა რა თქმა უნდა. Ну ყოფილიყავ გასაგისა ბაღვაშის ერთ-ერთი წარმომადგენელი რომელიღაც. Атуда მისი მსახური. არ არის საჭირო ინტელიგენტობა, მე ჩემ ესე იგი. ვირტუალობა. Пиради ჰიგიენის მიმართ ჩემი დამოკიდებულებით ვერავიტანდი იმ დროს ცხოვრებას, მაგრამ საქმე კიდევ რუსია. Арсад არ უთქვამს მაკიაველის რომ მიზანი ამართლებს საშუალებას. ეს უთოს მაგრამ ეს გამოდი დასკვნა და გავაკეთე. ეს არის რაც მას მიეწერება. ანუ ძალიან ბევრი რამ რაც ჩვენ ვიცით მაკიაველის შესახებ არის შემდგომი ინტერპრეტაციის შედეგი. ინტერპრეტაცია გამოდის აქ და ძალოტანება არ უნდა. როდესაც ამბობს ადამიანი რომ პოლიტიკოსმა ყველა საშუალება უნდა გამოიყენოს. Tunduz hissetir o menis kerzot çorba baş kerzot adam mesut saris kaman tunet beli. Ne saris o saçolu ba? Mizani amartıp saçolu mus. Sonra da.
Ხოდა ეს დევიზი გვიანდელია, მაგრამ დღეს. შეიძლება ასე არ ამბობს მიზანი ამართლებს საშუალება. ის რაც ამბობს, ასე გამოდის. მაგალითად ამბობს, რომ თუ გინდა რომ თუ დაიბყარე ნაუშვათ მონარქის ტახტი ჩაიგდე ხელში, უკეთესი იქნება თუ მთლიანად ამოჯიჟო მის ოჯახს. დედაწულიანად პატარა ბავშვია ყველაფერი. რა ლენმა გააკეთა, მე მეფის ოჯახი ამოჯიჟო. იმიტომ რომ ძალუფლების ეფექტური მენეჯმენტისთვის ასე ჯობია. ანუ მთელი მისი ტრაქტატი არის ძალუფლების ეფექტური მენეჯმენტი. და აი ამ ეფექტურ მენეჯმენტთან გამორიცხული არ არის მორალი, ქრისტიანული მორალი, მაგრამ იმდენად არის ჩარიცხული, რამდენადაც გამოადგება ძალუფლების ეფექტურ მენეჯმენტს. თუ არ გამოადგება, უნდა გადააგდო. ამიტომ თავარია ძალუფლების შენარჩუნება. და ამის აი როგორ თქვა, ტორიადორი რომ ატრიალებს, იმას როგორ ვატრიალებს ძალუფლება, როგორ შევინარჩუნებ, როგორ დავიცვა თავი ქარტეხილებისაგან, რაც შეიძლება მოკრებდეს. ეს პრინციპი არის ფორტი, რაც მას შემოაქვს, აი ბედის არის პრინციპი შემოაქვს. ტრედი და გველი, ხო? ეს ფორტუნასაც იყენებს. ეს ეს ცენტრალური და ერთია. ძალიან კარგი სტილისტია, მაგასაც ისო. სხვადასხვა ტიპის სახელმწიფოებზე, როდესაც საუბრობს აღმოსავლური ტიპის სახელმწიფოზე, რამდენად ადვილია, ესე იგი, რომ რამდენად ძნელია იქ შეაღწიო, მაგრამ თუ ერთი მოიკიდე ფეხი, მე როგორ ის სისტემა და სტრუქტურა მუშაობს შენთვის და დიდად ხელის განძრევა არ გჭირდება, მაშინ როდესაც საუბრობს ევროპული ტიპის სახელმწიფოებზე, გენიალურად აქ მთელი ეს ნიუანსები დაჭერი არაჩვეულებრივი. თარგმანში უნდა წაიკითხო, რომ სტილისტად ჩათვალო ეს სამჭერი. არა, მე სხვა სტილს გულისხმობ, თვითონ ენობრივი სტილი არ მიგულისხმია, თვითონ აი ამის სტილს როგორ კარგად აღმაშვება. ხედავ უფრო რა თქმა უნდა, სიღრმისეულად ხედავ, რომ სტილი ცოტა უხეშად მაგრამ ახალი კიდე ერთი პრობლემა, როდესაც საუბარი არის მორალზე და იმაზე, არსებობს კიდე ერთი მნიშვნელოვანი, რომელიც სხვათშორის იგივე ქრისტიანობას არის პასუხისგებლობა, ხო? როდესაც არსებობს ვიბრაციის პასუხისგებლობა და როდესაც ამ პასუხისგებლობაზეა საუბარი, იქ ფიქრობ პასუხისგებლობა არის რაღაც რეალობაზე და ყალის დახუჭვა. და ასე ვთქვათ, აი ამ მომენტში მართლაც არის მნიშვნელოვანი, როდესაც საუბრობ რეალობაზე და რაღაც ანატომიაზე. ჩვენ მორალური და არმორალური ცნებები ვერ ისაუბრებთ, მაგალითად აინშტაინის კანონებზე. ანუ თუ აქედან გადავაგდეთ ადამიანს, არა ის აუცილებლად ესე იგი დაენაცხება და ამას არანაირი მორალის კატეგორიებით ვერ მიჯერია. თუ ამაზე ეს ვიღაცამ არ იცის ეს ანატომია და თუ ამაზე ამობს უარს და ამას აფარებს თუ შეიძლება მორალს, ის უპასუხისგებლოდ იქცევა და ამ შემთხვევაში მართლაც შემოდის პასუხისგებლობის და სხვა მორალის კატეგორია. და კიდე ერთი მომენტი მნიშვნელოვანია, რომ მაინც ვფიქრობ, რომ აი როდესაც ემზარი ამბობდა, რომ რაღაცნაირად ახალი სივრცე შემოვიდა და თქვა შენ შეკამათე, რომ არაო იქ ვერ ვიტყვი იმას, რომ გამიჯდა მოხდაო, იმის ესე იგი პოლიტიკა გამიჯდა, იქაც არის უბრალოდ სხვა ეთიკა მოქმედებს. გარკვეულწილად ორივე პრინციპი სწორია, იმიტომ რომ აქ მნიშვნელოვანია ისიც, რაც ბატონმა რომ თქვა, რომ რამხრივ, რომ ახალი სივრცე გაჩნდა, ანუ ახალი სივრცე, სადაც სხვანაირად ფუნქციონირებს ასე ვთქვათ რაღაცა ცნებები და რაღაცა რეალობა. ანუ გაჩნდა ახალი რეალობა და ეს ვფიქრობ თვითონ ეპოქის მომენტიცაა, რომ აღარ არის ესეთი ჰომოგენური და ერთიანი სამყარო, გაჩნდა სხვადასხვა სამყაროები, სადაც სხვადასხვანაირად სხვადასხვა რეალობები ფუნქციონირებს.